მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო. ეთერშია გადაცემა სახეები და დღევანდელი ჩვენი სტუმარია ბატონი გიორგი გურგულია. ბატონო გიორგი, მადლობა მოგზაურობისათვის. მადლობა. ბატონო გიორგი, დავიწყოთ იქიდან, რომ ყველა ბავშვი რაღაცაზე ოცნებობს ბავშვობაში, რაღაც პროფესიაზე. თქვენი არჩევანი როგორი იყო? რატომღაც ახლა პირველი იყო ბავშვობაში გვაწერინებდნენ სკოლაში, რომ ინგიდა გამოხვიდე. მე მაჩი მახსოვს დავწერე, რომ მინდა მეხანძრე გამოვიდე მეთქი, იმიტომ რომ კითხეს რატომ მინდა ადამიანები გადავარჩი. ხანძრიდან გამოვიყვან ასე. ის ჩემი მეგობრები წევდნენ კოსმონავტი მაშინ იყო. ევრო კოსმოსი ასე თუ ისე აუთვისებელი სატელიტები არ არსებობდა და იყო ესე ვთქვათ გარემოცული იმით გაუგებრობით უნდა ხდება კოსმოსში და ძალიან ბევრი წერდა რომ უნდა და კოსმონავტო. ალბათ ეგეც ადამიანის ბუნება იყო ჩანს რა, ვიღაცა ეძებს ამოუცნობ რაღაცებს, პლანეტებს და ვიღაცა ალბათ ადამიანის გადარჩენაზე ფიქრობს. რატომღაც ესეთი მოცნება მქონდა ბავშვობაში, რომ სულ ადამიანებს დახუმარებოდი. პრინციპში ეგ განაპირობა ალბათ დიდი ბებია მყავდა, მორწმუნე კალისტრატე ცინცაძის მარჯვენა ხელი იყო და ძალიან ეკლესიური ქალბატონი და ის რადგან გიორგი მერქვა და ვიყავი წმინდა გიორგის ხაზზე დავიბადე და ესე შეუთქვეს, რომ ბიჭი თუ იქნება გიორგის დამარქმევდნენ, ვზდიდნენ როგორც წმინდა გიორგის ლეგენდაზე ასე ვთქვათ. უგადა ეხმარებოდა თქვა და ჩაგრულებს, გაჭირვებულებს და ლეგენდის მიხედვით ზედნენ ისე რომ გოგონა მოიტაცა უჩხულმა და ამან დაიხსნა წყალს არ აძლევდა იქ რაღაცა უნდა მიეცათ ესეც უნახავი რაღაცა მეფის ქალწული და წმინდა გიორგი მივიდა და ურჩხული დაამარცხა. ანუ ეს როგორც ლეგენდა და ამ ლეგენდის მიხედვით მთელი ცხოვრება ცდილობდი რომ დაჩაგრული სუსტი დამეცვა და მიზეზი იყო რომ სკოლებიდან მრიცხავდნენ ამ ჩხუბების გამო და ძალიან ბევრი სკოლა გამომაცვლებინეს და რეალურად სადღაც მერვე კლასში, მეცხრე კლასში უკვე ჩემბებიას და მივედი და მე ვუთხარი წმინდა გიორგის წიგნი მომეც თვინ იყო პრაპირონებაზე საუბარი, იმიტომ მივხვდი რომ ის რაც ავტორიტეტი რა თქმა უნდა გიჩნდება ისეთი რომ სხვების დამცველი ხარ, მოჩხუბარი ხარ და ვიღაცა ადამიანების უჩდებათ პატივისცემა თუ რიდი და მივხვდი რომ ამ რიდში და პატივისცემაში სიყვარული არიდო. ანუ უფრო შიში იდო იგივე მეგობრებისგან რომ არ გაუბრაზდეს და არ მეჩხუბოს თუ ეგ თემა, ვიდრე სიყვარული და ვიცოდი რომ წმინდა გიორგი ხატია, ღმერთია, წმინდანია, ღვთისმსახურია და ყველას უყვარს და ჩემი მარ რატო აქვს ჩიში და არასიყვარული და ვთქვათ რიდი და დაავიღე ეს წიგნი, წავიკითხე და მივხვდი რომ ის ლეგენდიდან განსხვავებით სულ სხვა რაღაცა იყო. ეს იყო მთავარსარდალი და მე უარი თქვა რელიგიაზე, თავისაზე მიიღო ქრისტიანობა. იმის გამო რომ მარხავდა მერე მტერსაც და თავისაც გაუორმაგდა ჯარს შრომა, იმიტომ რომ სუ იმარჯვებდა და მტერი მეტი იყო დახოცილი და ეს იყო მიზეზი რომ იქ ჯარმა მეფესთან იჩივლა რომ რაღაც რელიგია მიიღო ისეთი რომ მკვდრებს გვამარხინებს წრებს და ასე შემდეგ. ნუ მერე კი ვიცით ჩვენ რომ მეფემ მისი ბიზაშვილი იყო და იბარა, უთხრა რომ ტახტი გავიყოთ ოღონ რელიგიაზე უარი თქვი და როგორც წმინდანი აღესრულა წმინდა გიორგი, ერთ-ერთი უდიდესი წმინდანია ქრისტიანობის ისტორიაში. მივხვდი რომ შეწირვა მეტია და ადამიანებზე, ანუ ვიდრე ეგრე დაცვა და ეს რაღაცა უხეში ძალა არ არის ეს ფორმა რომ ადამიანები დაიცვა. სიკეთის კეთება ბევრად მეტია, ვიდრე თქვა ხელების ქნევა და ჩხუბი და ომი. ეს იყო ბავშვობაში რაღაცა ჩემი გარდატეხები, რამაც ალბათ ჩემი პიროვნება ბოლო-ბოლო ჩამოაყალიბა და მიმართულება მიცა დღევანდელი ადამიანი როგორიც ვარ
სცენით როგორ მოიწამეთ? რეალურად მე მსახიობობას არ ვაპირებდი. მე წერდი ბავშვობაში სცენარებს, ჯერ ზღაპრებს. მერე რაღაცა პერიოდი, ნუ ლექსების წერით დაიწყო ეს ჩემი ყველაფერი, მერე რაღაც ცდელობები ქონდა, რომ გავეკეთებინა პოეტური კინო და მინდოდა მე, რომ ეს მაღალმხატვრული ვთქვათ, იმიტომ რომ კინო არის სინთეზი რამოდენიმე ხელოვნების, თითქმის ყველა სფეროსი დაწყებული ვთქვათ პროზიდან და მხატვრობიდან, დამთავრებული მუსიკით და თითქმის ყველა მონაკვეთს შეიცავს. ის რაც სამსახიობო სტატობას შეეხება, სადღაც მერვე კლასში როსტომ ლორთქიფანიძე იყო რეჟისორი, ახლა მამა ოა სამების როსტომ ლორთქიფანიძე, სადიპლომო ფილმში გადამიღო და ეგ იყო პირველი მცდელობა რაღაცა, რომ მე კინოში გადამიღეს. თუმცა გადაწყვეტილი მქონდა, რომ უნდა ყოფილიყავი კინორეჟისორი. რო დავამთავრე ინსტიტუტი, არ იყო მიღება სარეჟისორო ფაკულტეტი, არ არსებობდა. ამიტომ მირჩიეს, რომ დაჯექი მაინც პირველი კურსი სამსახიობო უნდა გაიარო, იმიტომ რომ მსახიობის ოსტატობა თუ არ იცის რეჟისორმა, მაშინ როგორ უნდა აუხსნა, როგორ ითამაშოს, რა გააკეთოს. თუ თქვა, შეიძლება პროფესიონალს არ დაჭირდეს, მაგრამ ხო შეიძლება არაპროფესიონალისთვის დაჭირდეს ახსნა სამსახიობო სტატობის და ესე მოხდა, რომ დავჯექი პირველ კურსზე სამსახიობოზე იმის იმედით, რომ მეორე კურსიდან სარეჟისორო მოვიდოდა და გადავიდოდი სხვა კურსზე. თუმცა იყო ჩვენ დროს ერლომერი, ორი ძმები იყო, ერლომი ასწავლიდა სასცენაროზე, სადაც აი რემკა ჩემი მეგობარი, ზუკა თუთფერიძე, ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი სწავლობდა და სურვილი ჰქონდათ, რომ გადმოდი და ბარემ სასცენარო. იმის გამო, რომ სამსახიობო სტატობა მაინტერესებდა და მინდოდა ერთი კურსი დავხურე და მერე ესე გამოვიდა, რომ ასევე ჩხუბების გამო ინსტიტუტში გარედან შემოსული ვიღაც ხალხი, მაშინ წარმოდგენა ჰქონდათ, რომ თეატრალში ვისწავლობს, ყველა ბალეტს ცეკვავს და ასე შემდეგ. Ну იყო იქ თრალი ხალხი შემოდიოდა, ახსუ ხდებოდა ჩხუბი და რაღაც გაუგებრობა. ამ ჩხუბების გამო ეძერი გუგუშვილმა მთხოვა, რომ მოდიო რა, ეხლა მე რომ გადაგიყვანო კიდე ორი წლით მეტი უნდა ისწავლო, იმიტომ რომ ხუთწლიანი იყო სარეჟისორო და ოთხწლიანი იყო სამსახიობო, წელი ისედაც დაკარგული იქნებოდა ჩემ განაცხადებით. ეხვეწებიო, მიმეო, მივდივარო და ნუ გადამაყოლებო, შენ გამუღორი პროექტორი, მოხსენით და ნუ მთელი ამბავი. მოკლედ, რაღაცნაირად დამამთავრებინ ეს ინსტიტუტი, როგორც მითხრა, რომ გიზო მოვაო ჟორდანია და გიზომ აიღოს მერე შენი სარეჟისორო სწავლება თავის თავზე. ეგრეც მოხდა გიზოს დროს, მერე უბრალოდ მე და ლევან აბაშიძეს გვინდოდა ერთად სარეჟისოროს დამთავრება. ლევანიც ეგრე იყო კინოში მოხვედრილი, არ უნდოდა მსახიობობა, უნდოდა რეჟისორობა და იმის გამო, რომ ბავშვობიდან იღებდნენ და მაინც მსახიობის იმიჯი ჰქონდა, ვცდილობდით, რომ ელდარ შეგელაიას უნდა აეყვანა ჯგუფი და გვინდოდა ელდართან დამჯდარიყავით. მერე სამწუხაროდ ლევანი ესე გადაღებიდან არამეგობაროს ვიღებდით, გიომ გელაძემ სცენარი მოიტანა, ლევანს თხოვა გადაღება, ლევანის მეგობრის როლი იყო და ლევანმა მე მთხოვა გადაღება. რეალურად მაგ ფილმიდან ლევანი გაგვეპარა, ესე ვთქვა, იმიტომ რომ არ გაუშვებდი, ხა მე ან წავყვებოდი აფხაზეთში, ანუ იცოდა, რომ უჩემოდ უბრალოდ არ გაუშვებდი და მოხდა ისე, რომ გაიპარა და დაიღუპა აფხაზეთში. და რაღაცნაირად თამრიკო ფოცხიშვილი იქ გავიცანი ჩემი, მერე შემდგომ მეუღლე გახდა, ჩეკი იყო იქ ოპერატორი. რეალურად ჩვენ რაღაცნაირად მოვიგონეთ, რომ სუბიექტური კამერით დაგვესრულებინა ის ფილმი და ლევანს მიუძღვენით სუყველამ, დათო ევგენიძე, ირაკლი ჩარგვიანმა, დათოს მუსიკაზე შეიქმნა მერე სიმღერა. შექმნილი იყო ეს, ეძღვნებოდა ჩემ თვალწინ შეიქმნა სხვა შორის ეგ სიმღერა და ეძღვნებოდა თვითმფრინავის ბიჭებს, ჯინსების თაობას. ჯინსების თაობას ხო და
ეს სიმღერა გადმოვიდა მერე ამ ფილმში გაღმონა ზურაყიფშიძემ, რომელიც ასევე მელევანისგან დაახლოვდი ზურასთან და ძმაკაცობდან საერთო მეგობარ ლევან აბაშიძე იყო ჩვენი. ანუ ყველამ ჩვენი წვლილი შევიტანეთ, რომ ლევანის ეს ბოლო ფილმი დასრულებულიყო. მერე ჩავაბარე პრინციპში მე სარეჟისოროზე 90-იანების დასაწყისში მოგეხსენებათ, რა პერიოდი იყო და იყო საშუალება, რა თქმა უნდა, ვიღაცისთვის ფული გამომერთმია და კინო გადამეგო, უბრალოდ მე ჩემ თავს ვერ ვაკადნე, რომ ხალხს პურის ფული არ ქონდა და მე რაღაც ჩემი შემოქმედება და ამბიცია მქონოდა, რომ რაღაც კინო უნდა გავაკეთო. თუმცა მაშინაც 6-6 წელი მომუნდით თითო ფილმს ორმაგი სახე და ერეკლე ბადურაშვილის კიდე ერთი ქართული ისტორია, ეს ორი ფილმი გაკეთდა სულ ამ რეალურად ნორმალურ ფილმზე ვიძახი, თორე ვიღაცა ემოციას ქონდა, რაღაც ფილმები გადაიღეს. 6-6 წელი წარმოიდგინე, 12 წელიწადში სულ ორი კინო და აი ესეთ წვალებით რაღაცა ქართული ფილმი რომ გადაგვერჩინა ჩვენი სახსრებით, ჩვენი ფულებით, ჩვენი მოპოვებული ფირით და ასე შემდეგ, ესე ვიღებდით კინოებს. ეს რა თქმა უნდა ზარცული პერიოდი იყო ყველასთვის. დღე არ გადიოდა რომ მეგობარი თითქმის არ დაუპულიყო. სასაფლაო 90-იანების დასაწყისი მით უმეტეს აფხაზეთიდან მოყოლებული. რავის პერიოდი იყო წელიწადი, რომ 40 დღე არ იყო გასული, რომ ეს უახლოესი მეგობარი არ დამეკრძალა და ფიქრობდი, რომ აი 40 დღე არ გადის რა, ერთის 40 არ გადის, უკვე მეორე, მესამე დღეები იყო, რომ სამ-სამ ერთად იყუბებოდა და რაღაც კოშმარი. ნუ მთელი თაობა ძირითადად გაყვა იმ პერიოდს. ყოველ შემთხვევაში ეგრეც არის, ომს საუკეთესოები მიყავს, იმიტომ რომ ომში მონაწილეობას ლიდერები იღებენ და არა თქვა შიშარა ხალხი და ეს ლიდერების გამოცლამ სხვათა შორის ძალიან დიდი როლი ითამაშა შემდგომ საერთოდ საქართველოს განვითარებაში. ძალიან გული მწყდება, რომ ის ვაჟკაცი და ენერგიით სავსე ბიჭები, ძმაკაცები, ჩემი სამეგობრო ვერ მოესწრო დღევანდელ დღეს და წვლილს ვერდებს, ძალიან დიდი წვლილი უნდა ჩაედოთ წესით ქვეყნის განვითარებაში. ეს არ ვიცი, მე მგონია, რომ ეს ალბათ დაგეგმილიც იყო, რომ ეს მოგონილი ომები, ეს თაობა უნდა გაწყვეტილიყო, რაღაცისთვის სხვისთვის გვამზადებდნენ. თუმცა თვლი, რომ ძალიან დიდი დანაკარგი იყო საქართველოსთვის, იმიტომ რომ მათი შვილები ძალიან ბევრი უშვილოდ წავიდა, როგორც ეხა ირაკლი ამირეჯიბი, ლევან აბაშიძე, ისეთი ყვაწვილები, რომელთაც აუცილებლად უნდა ყოლოდა შთამომავლები. ეს ძალიან დიდი დანაკარგია საერთოდ ჩვენი ერისთვის. ხო და ძალიან ბევრი ხა სანდრო ვაჩეჩ, ჩემი ძალიან ბევრი მეგობარი აფხაზეთში დაიღუპა და პოსტ აფხაზეთის მერე რაღაც საზმოები და გაუგებრობები და ავარიები და ასევე მინდა ვთქვა, რომ შემოგდებული იყო, პირდაპირ შემოტანილი იყო და ისე რომ არავის არ ოხსნიდნენ, ნარკოტიკი, რომელმაც ასევე ძალიან ბევრი ადამიანი სიცოცხლე წაიღო. ეს ჩვენ მოგვიწია ხიპების პერიოდს, ეძახდნენ 60-იანები და ჩვენ 60-იანებში დავიბადეთ და რეალურად აი დალღასავით იყო ეს, ესე ვთქვათ, ფსევდო თავისუფლების სიმბოლო იყო ნარკოტიკი, ვითომ რაღაც თავისუფლებას გასაქცევა და ადამიანს აძლევდა ვითომ თავისუფლებას. ეს ხილი ჩვენთან შემოიტანეს, მაგრამ აბსოლუტურად არ იყო ახსნილი რა რეზულტატს მოიტანდა და თვლი, რომ დღესაც არ არის ეს ახსნილი და ბავშვების სიგარეტზე კეთდება ანტირეკლამა, რომ კლავს და ნარკოტიკზე არ არის, რომ კლავს. ხო, არსად ამას არ ახმაურებენ, იმიტომ რომ ამაზე ძალიან დიდ ფულს აკეთებენ ასევე და ეს არავის არ აწყობს. აუცილებელია ეს პროპაგანდა დაიწყოს, რომ ეს ადამიანმა იცოდეს, რომ ავადმყოფობამდე მიყავს და ბოლო-ბოლო კლავს ადამიანს. ხო, ბატონო გიორგი, ჩვენს თაობას ესე კლიშესავით შემოჩა ეს დაკარგული თაობის სახელწოდება. დღეს შეიძლება განმეორდეს ეს ყველაფერი?
ჩვენ გვეძახდნენ დაკარგულ თაობას ზუსტად მაგ ფსევდო თავისუფლების გამო და ეს შეგვარქვეს კიდევ ომამდე. და გვეძახდნენ დაკარგულ თაობას, იმიტომ რომ მშობლების თაობა ომს მოესწრო და ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ თქვენ ომი არ გინახიათ, თქვენ რა იცით გაჭირვება, თქვენ გაიზარდეთ ესე თავისუფლად და იმიტომ ხართ ესე. რეალურად ჩვენ ომიც ვნახეთ, შიდა ომებიც ვნახეთ და ისეთ დაპირისპირებები, როგორც ჩვენ მშობლებს საერთოდ არ ვნახიათ. და რეალურად გამოყვა ეს სახელი, რომ ჩვენ დაკარგული თაობა. ესეც გვეძახდნენ და მართლაც დაკარგეს და ისე მშობლების თაობამ გაგფანდა და დაკარგა, იმიტომ რომ ისეთ რა იყო, ძალიან დიდი ტალღა იყო, თქვათ, პატრიოტიზმის. მაგრამ ეს პატრიოტიზმიც ცოტა მახინჯის სახით წაიყვანეს სპეციალურად. დღესაც უკვე ვიღაცებს ერიდებათ, რომ თქვა, რომ პატრიოტია და თავის ქვეყნის მოყვარული. აბა კითხეთ თქვენ ამერიკელს, ესე რომ მოწუნთ ამერიკელები, პირველ რიგში რას ეძახიან, რომ მე ვარ ჩემი ქვეყნის პატრიოტი და დროშა უკიდიათ აივნებზე და გიმნზე ხო ყველა გამორბის და მღერის. ანუ ეს პატრიოტიზმი რეალურად მთავარია ქვეყნისთვის, რომ თავის ქვეყნის მსახური იყოს თავისი მოქალაქე. მაგრამ ეს ისე მოკლეს ეს თემა და დღემდე ისე ხდება, რომ ჩვენ ევროპელები ვართ თუ ამერიკელები, ჩვენ არც ამერიკელები ვართ, არც ევროპელები ვართ, ჩვენ ვართ კავკასიელები, ჩვენ ვართ ევროპის და აზიის გასაყარზე და ძალიან დიდი კულტურა გვაქვს მიღებული როგორც ევროპიდან, ისე აზიიდან. ჩვენ ვართ რეალურად ის ხალხი, ვინც აზიელები და ევროპელები უნდა შევარიგოთ და ვიცით როგორ შევარიგოთ და შეიძლება მსოფლიომ გამოიყენოს ჩვენი რესურსი როგორც კულტურების დალაგება და ის რაც ვთქვათ აზიაში უფროსის მიმართ პატივისცემა, რაც სხვის ქალს არ უნდა შეხედო, რაც ვთქვათ ევროპაში პირიქით ითვლება სხვის კაცთან ერთად ქალს თუ უყურებ, ის კაცი ამაყია, რომ ლამაზი ქალი უდგას გვერდზე. ჩვენთან ეს კულტურა აზიურად ულამაზოა, როცა კაც ქალი ახლავს და მიაშტერდება ვიღაცა. ეს კულტურები თუ არ დალაგდა, თუ არ აიხსნა, რთული იქნება, რა თქმა უნდა, ერთმანეთის გარემოში მოხვედრა და აი ეს ფუნქციაც გვეკარგება, ძალიან ბევრი ფუნქცია გვეკარგება ის, რაც ჰქონდა. ქართველ კაცებს დააკლათ მთავარი სიტყვის, რაც იყო ქართველი კაცი და რითიც ფასობდა, რომ სიტყვის თქმელი და არ გამტეხი. ყველა ნაბიჯზე ვიცით, რომ ჩვენ სიტყვას ვტეხავთ. სასაცილო ისტორიაც არის, რომ ეთიოპიელი ბელგიაში გაიცნეს ქართველებმა, ეთიოპიელი მართლმადიდებელი და ერთი თვის თავზე ამ ეთიოპიელმა დაუძახა ქართველებს და თქვენ რანაირი მართლმადიდებლები ხართ, ჩვენი რელიგია არისო სიმართლის თქმაობა. თქვენო მოვალიტყვითო არ მოდიხართო, ყვალ ამას გავაკეთებ, არ აკეთებ. თქვენ რანაირი მართლმადიდებლები ხართ? ანუ მართლა გასაკვირია, ქართველ კაცში იმდენად სიტყვის ფასი დაიკარგა და ეს დარბაისელური თუ რაღაც კაცური თვისებები, რომ კაცის ნამუსია ხო ტყუილი კაცმა, როგორ უნდა თქვა, ტყუილი შეიძლება თქვა ადამიანმა, ვიღაცა თუ იცი, რომ ამ ტყუილის გამო შეიძლება სიმართლე რო უთხრა, მოკვდეს, შეიძლება ეს ტყუილი რაღაცნაირად ისე თქვა, რომ ხო ხვდები, აი რაღაც სიმართლეს აარიდო, ოდნავ რომ რაღაცა გული არ გაუხეთქო. თუ რეალურად რა შეჭირდება ადამიანს? ტყუილს მაინც მოკლე ფეხი აქვს, ყველა რომ ვიცით, ხო? ბატონო გიორგი, დაუბრუნდით ისევ თქვენს ხელოვნებას. თქვენი პირველი როლი, თუ არ ვცდები, იყო ფილმი „სამი ამბავი ტელეფონისთვის“. ხო, არა, უფრო ძველი იყო, თქვა, ის ახალი წელი მე მოყევია. არა, ის იყო სადიპლომო ფილმი, ის ანუ ჩვენებისთვის არ იყო მაშინ, რო ამთავრებდნენ ინსტიტუტს, იღებდნენ და ის რაღაც თაროებზე დევს ხოლმე ეგეთი ფილმები. იქ ვიყავი და დაახლოებით 14 წლის ასაკის და უკვე პირველი კურსია, იქ 18 წლის სავარ მე მაგ ფილმში „სამი ამბავი ტელეფონით“. როცა ნარგიზა გარდაფხაზე მოვიდა უკვე ინსტიტუტში და ესე მახსოვს, როგორ გამომიყვანეს აუდიტორიიდან, გამესაუბრენ და ნუ გადაწყდა, რომ ეს იყო ტელეფილმები მაშინ და ტელეფილმებს იღებდნენ.
სხვათა შორის ზაფხულში გაწასვლა მინდოდა და მომიწია ზაფხულში გადაღება და ეს მახსოვს რომ სიცხეში და იმაში მაინც მიწევდა. იმდენად რომ მე ვერ გავახმოვანე, მან სხვათა შორის ჩემი ხმა არ არის მაგრამში. იმიტომ რომ მომიწია ზღვაზე წასვლა და იმ პერიოდში ახმოვანებდნენ და სხვამ გაახმოვანა. ეგეთი ისტორია გმაქვს. როგორ ფიქრობთ ამ ფილმმა პოპულარობა მოგიტანათ მაშინ? პოპულარობა რა გითხრათ, ეხლა მე არ ვიცი. რეალურად აი სადაც მე ცხოვრობდი ვაკევე რა თქვა საბურთალო და ძირითად უბნებში პოპულარობა არ მაკლდა, იმიტომ რომ სულ ყველას ვიცნობდი თითქმის ჩემ დაობაში, თითქმის ყველა უბნის სკოლაში ნასწავლი მქონდა და ამიტომ სკოლა რომ დავამთავრე სადღაც 400-მდე კლასელი მყავდა. პარალელურ კლასელს ართული სკოლელს და ასე შემდეგ. ანუ ცნობადობა ჩემი ბავშვობიდან ძალიან პატარაც რო ვიყავ ინტერესიანი ბავშვი ვიყავი, ამიტომ ვაკეში როცა ბებიასთან ცხოვრობდი, თქვა 10 წლის ასაკში უკვე მგვალბაღამდე ვაკის პარკთან ცხოვრობდი, ჩემ თაობას და აი საშუალო თაობას თითქმის ყველას ვიცნობდი, ასეთ ისე შეხება მქონდა და მოძრავი ბავშვი ვიყავი და ხან ერთ ეზოში თამაშობდით ფეხბურთებს, ხან მეორეში და ეს კონტაქტები კარგი იყო, ნუ ვიჩხუბებდით, ჩევრიგდებოდით, დაზმაკაცდებოდით. ეს ყველაფერი იყო თბილისის აი რაღაცა წესი, რომ შენ უნდა თუ იმუბნელი იყავი, თუ შენ გარშემო უნდა ხალხი ცოდნო და გაგეცნო და ურთიერთობა ქონო. რეალურად მაგან მთელ საქართველოსთვის შეიძლება ესე, რომ რადგან სატელევიზიო იყო და მთელი საქართველოს მასშტაბით გადიოდა, ესე შეიძლება ვიღაცების მეხსიერებაში, რა თქმა უნდა, დაურჩი მაგ ფილმიდან, იმიტომ რომ მართლა სახალისო ფილმი იყო და საბავშვო და რაღაცა გასართობი. თუმცა არა მგონია, რომ ეგრე სახელებს და გვარებს მაშინ ვიღაცა იმახსოვრებდა, რომ ეს ის ბიჭია. შეიძლება მხოლოდ გარეგნობით. ბატონო გიორგი, არ ჩამოთვლი ფილმებს, მაგრამ თქვენთვის რომელი იყო ყველაზე ისეთი დასამახსოვრებელი როლი ან რაღაცა გარდამტეხი შემტანი თქვენს კარიერაში? ჩემთვის ერთ-ერთი შემდგომი ფილმი იყო, თუ არ ჩავთვლით, მწირი იყო იქ დათო ქაჯაიას ფილმი, ისიც საკურსო სადიპლომო იყო, სხვათა შორის არა მეგობაროც ასევე საკურსო და სადიპლომო ფილმია, სადიპლომოა გიამ გელაძის. არა მეგობარო იყო ჩემთვის ეტაპობრივი ფილმი, იმიტომ რომ ზუსტად იმიტომ რომ ჩემი უახლოესი მეგობარი დაიღუპა გადაღებების პერიოდში და ძალიან რთული იყო ადამიანი რომ აღარ არის და იმის მერე მისი ფილმის გაგრძელება ძნელია, როცა სხვათაშორის ის რომ მე მემოძრავა კამერასთან ერთად, ანუ ცოცხალი გამხდარიყო კამერა როგორც თვალები ადამიანის, იყო ჩემი იდეა ეს ჩეკის შევთავაზე და იმანაც მაგრად გაართვა თავი, იმიტომ რომ კამერა ჩემთან ერთად დარბის, დაჭრილი, მერე გადაკიდებული მიმყავს. ანუ ეს კამერა გავაცოცხლეთ მაქსიმალურად, როგორც შეგვიძლია, რომ ლევანი აგვეცოცხლებინა და ეს მე ვთვლი, რომ საეტაპო ფილმია საერთოდ ქართველებისთვის და ძალიან გემოვნებიანი და დახვეწილი კინოა, რაშიც გიოს თვითონ სცენარიც და პოეტური კინო, რაც ჩვენ მე მქონდა ოცნება და დღემდე ვერ განვახორციელე, არის აი ესეთი ეტაპობრივი ფილმი. მეორე, რა თქმა უნდა, არის არამე ორმაგი სახე, ლევან ანჯაფარიძის ფილმი, რომელიც არ ვიცი, ახალგაზრდებს ძალიან უყვარდა და ძალიან ბევრი ადამიანი მაჩერებს ქუჩაში და თქვენი ფილმი. ძალიან ბევრი ინვალიდის მშობელი, რომელსაც იმედი მიეცა, რომ შვილი რწმენით ფეხზე დადგებოდა, სხვათა შორის რამოდენიმე ისტორია ვიცი, რომ მართლა ამ რწმენით წავიდნენ, არ მოეშვენ და მართლა ვიღაცები ფეხზე წამოდგნენ და სხვათა შორის ბიბლიურია ეგ თემა. თუ შენ შეძელი და ერთი ადამიანი გადაარჩინე, შენ გადაარჩინე მთელი სამყარო. თუ ამ კინომ შეძლო და ვიღაცას იმედი ჩაუსახა და ერთი ადამიანი მაინც გადარჩა, ან ერთი ადამიანი მაინც მობრუნდა იმ ბნელი გზიდან, ქუჩიდან და წამოვიდა ცხოვრებას დაუბრუნდა, ეს არის ძალიან დიდი საქმე.
ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა. კარგი, ნახავ. დონ ფილმი აი მოგიყევით 6 წელი ვიღებდი, წვალობდით ბავშვი კიდე გაირო. ეს გიორგი ჩემშულს მის თამაშობს, გიორგი ანჯაფარიძეა, ლევანის ვაჟიშვილი. გიორგი გაიყო როიზა სავარძელში და არ ჩანდა რომ ბავშვი იზდებოდა თორემ. ფიზიკურად ეხა 6 წელი ბავშვიც 5 წელი არის. ну уцебиз деба хо ай ю ერთი кадრი ай გუბზა ექიმიდან გამომყავს და მიჭიროს ესე ჩახუტებული მერე ტყეში ბოლოში რომ იყო ზურგზე მომაზრის იმიტომ რომ წინო ვიჭერდი ფეხები უკვე მუხლებზე მედებოდა ვეღარ ვატარე ანუ ეს დეტალებია რა თქმა უნდა კინოში ამას მერე ადამიანი აღარ აქცევს ყურადღებას, თუმცა არის კადრები, სხვა ჯინსებით შევდივარ და სხვა ტანსაცმლით გამომდივარ, იმიტომ რომ ჩემი ტანსაცმლით მიღებდნენ და მე ის იხეოდა 6 თვეში ერთ წელიწადში და ის კადრი შეიძლება ერთი კადრი განასულიყო და ერთ წელს მე გადაგვერო. ესე წვალებით ლევანმა ორი მანქანა გაყიდა, მაშინ ბოლოს მიმდგარი იყო სახსკინი და დიდი ხვეწნით, იმიტომ რომ შულები ყავდა და ქუჩაში არ გავაყიდინეთ სახლი და ჩვენც რა თქმა უნდა გამფირის ფულს შევულობდით. ესე წვალებით გაკეთებული კინოა. მე გადმოვარდი გადაღებებზე კინო ამ დავიღუპეთ 15 მეტრის სიმაღლიდან ქვაფენზე დავარდი და სუსტად აი სცენის გადაღებაზე წეში რო ვიჩეხები. და ბავშვებზე აი სცენას ვიღებდით რაღაცა კინოსტუდიის ეზოში და მოხდა ისე რომ კინო ამ დავიღუპეთ. ანუ სიცოცხლეც კი გაგებული მაქვს ქართული ფილმისთვის შეიძლება ითქოს და აი ზოე აი თო მაინც მოედი ადრეში ჩაგაგდეო ჩერალია ვერთო ისი არასორად ვიცხოვრე შემი დაცოდვა შვილი გადამეშინე მემწამს რისთვისაც აქ მოვედი მემწამს რომ შვილს გადამირჩენ გესმის წამს მამი მამი სასწაული იწყება მამი
ნამდვილად დაფასებული ნამუშევარია ჩემს აზრით. კი, დაფასებულია, რა თქმა უნდა, ბევრად უკეთეს შეიძლება და გამოსულიყო. ბევრი რაღაცაზე გული მწყდება, რომ ისე არ გამოვიდა, როგორც უნდა გამოსულიყო, მაგრამ რაც თავარია მაგ კინომ გააკეთა ის, რაც უნდა გაეკეთებინათ. სკოლიდან მოყავდათ ბავშვები, მე მახსოვს რუსთაველის თეატრში, ბორჯომში ჩავყავდით სადღაც კინოთეატრებში და ეს სკოლის მოსწავლეები მოყავდა და მაშინ იყო ეს კონტექსტი, რომ ეს არის სულის კათარზისი ადამიანის ჟავბნელი გზიდან და როგორ შეუძლია მოტრიალდეს და დადგეს ღვთაებრივ გზაზე და რეალურად ეგრეც არის, ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ მის ცოდვებს აუცილებლად რაღაცა მოყვება. და მაგ კინოში დევს ზუსტად აი ეს ცოდვის შვილი, რომელიც ადამიანმა ჩაიდინა და საერთოდ არ იცოდა, რომ შვილი უჩდებოდა, მაგრამ იმ შვილზე გადავიდა ცოდვა და ეს დევს, რომ ადამიანს სუის აწუხებს, რომ ეს მისი ცოდვაა. ხოლა რა ვიცი, ეს თემა რეალურად უბრალოდ მე არ ვიცი ამის შეეშინდა თუ უკვე მიშა სააკაშვილის დროს საერთოდ ეს კინო 10 წლი დაგზალული იყო არც ერთ სერიოზულს არ ვეძახი, მაგრამ ეს სახელმწიფო და პოპულარულ არხებს არ გაუშვიათ. სულ ორჯერ დაატრიალა ნემან ერთულოვნება საპატრიარქოს არხმა, ისიც ზუსტად მაგ თემის გამო რუს ამაში დევს. თუმცა მე ვთვლი, რომ იმ 90-იანებში ეს კინო იყო აუცილებელი, რომ იმ ერთმანეთის დაპირისპირებებში, ახალგაზრდებში, იმ რაღაც ძველ ბიჭური აზრის შეცვლა ყოფილიყო, აი ეს მოდაში იყო ძველ ბიჭობა და ავტომატი გადაკიდებული და სხვადასხვა არამეგობაროშიც ვამბობ მე მაგ ტექსტს. აკაესი განაკიდებული, ბენდანები, ძაგრუნი მოდიან, უზდელობენ. ანუ რის გამოც ვიმალები მე არამეგობაროში არის ის, რომ მომივიდა ეგეთ უზდელ რაღაც ახალგაზრდებთან კონფლიქტი. ხოდა აი ეს თემა დღესაც გრძელდება, დღესაც ვიღაცისთვის მომხიბლელია ეს ქუჩა და შავბნელი ცხოვრება, მაგრამ რეალურად ქუჩა ბავშვმა უნდა გაიაროს, ოღონდ უნდა გაიაროს ჯანსაღი ქუჩა და არა ვიღაცის დაჩაგურით ან რაღაცის წართმევით ან ვიღაცის მოკულით და გამეტებით, რაც ახლა ბოლოს ხდება საერთოდ წარმოუდგენელია ჩემთვის, იმიტომ რომ იმდენად დანერგა წინამთავრობამ, რომ ჩარევა კონფლიქტში არის. 7 წლიანი მუხლი იყო, ახლა საერთოდ 9 წლიანი გახდა, მე მგონი რომ ორი ბავშვი რო ჩხუბობს და ჩაერიო, შენი ავტორიტეტის გამო შენ შეიძლება მოხდეს ის. ეს ავტორიტეტი არ ნიშნავს ქუჩის ავტორიტეტს, მე შეიძლება ვიყო მეზობელი, კეთილი ადამიანი, რომელიც უბრალოდ უბროსი ვარ და პატივცემენ, იმიტომ რომ მე ბავშვებს ვესალმები, კარგი ურთიერთობა მაგას ხო არ ნიშნავს, რომ მე მაინც და მაინც ქურდი ვარ ან შავი ვარ ან რაღაცას წარმოვადგენ. პირიქით მე მახსოვს ჩემ ბავშვობაში ჩხუბებში გამორბოდნენ ბებიები, ბაბუები, უფროსი თაობა ჩამოდიოდა, რომ ბავშვები გაეშველებინათ, იმიტომ რომ ეგრეც უნდა იყოს. მე რა ვიცი, აი ხორავაზე რომ კვლელობა მოხდა და ავიჯერ, რომ ეხლა ვერ ხედავდნენ მეზობლები, რომ ბავშვები შეიკრიბენ და იქ ჩხუბი უნდა მომხდარიყო, არ შეიძლებოდა. გამოქცეულიყვნენ პირველი სართულზე, მცხოვრებები გამოსულიყვნენ შუაში, ჩამდგარიყვნენ. ადრე ეგრე ხდებოდა, ეგ იყო თბილისი. ეს კლავს მე, რომ ეს ქრება ერთმანეთზე, ზრუნვა ქრება ერთმანეთის შვილებზე, ზრუნვა ქრება. ყველა უყურებს, რომ ის ხვისი შვილია, ხვალ შენი შვილი იქნება, ჩემო კარგო, შენ ხვის შვილს რო არ გადაეფარებს, ხვალ შენ შვილსაც არავინ არ გადაეფარება. ანუ თუ ესე ეშინიათ, რისი ეშინიათ? ერთხელ ცხოვრობ ადამიანი, სიკვდილი რა არის? ეგრე საწოლში უნდა დალყვე მაინც და მაინც. თუ ერთი ადამიანის რო გადაარჩინო, შეიძლება სამყარო გადაარჩინო და თუ ღვთისმიერი ხარ, გამოხვიდე და არაფრის არ შეგეშინდეს. ხო ეგ არის ცხოვრება, რომ თუ ნაცნობისთვის და ახლობლისთვის მოკვდი, ეგ უკვე სამოთხეს ნიშნავს და უცნობისთვის თუ მოკვდი, ალბათ შეიძლება წმინდანად შეგრაც ხო. ადამიანებს არ ესმით ის, რომ ეს ცხოვრება არის
რაღაცა პალტო თუ რაღაცა გაცვი ანუ სულ ის ზედაპირზე შემოსმული ანუ ის იხევა, ძველდება, ბერდება. ამას იცვლის ადამიანი და სხვა განზომილებაში მიდის. ეს არის როგორც ძველი ქურთუკი, რომელსაც გაიხდი და გადააგდებდა. ისე უფრთხილდებიან ამ ქურთუკს, რო თუ გონიათ, რომ აი ჭია შეჯამს ყველას და ჩობია სახელი დატოვონ, ვიდრე რაღაცა აი ესე საცოდავი ცხოვრებით იცხოვრონ, ესე მგონია. გიორგი გურგულია სარეჟისორო სკამზე. ჩემი რეჟისურა არის ძალიან ხანმოკლე, იმიტომ რომ მე 90-იანების ბოლოდან სააგაშვილის რეჟიმის მოსვლამდე, რეჟიმს ვეძახი, იმიტომ რომ ეს ჩემთვის იყო არანაციონალური მოძრაობა, ეს იყო პირდაპირ მომართული ფაშიზმი და თუ ეწინააღმდეგებოდით, ეს იყო პრესა, თუ ადამიანი, თუ განსხვავებული აზრი ჰქონდა, პირდაპირ მოდიოდნენ, გახშობდნენ, გაზეთებს ხურავდნენ, ну ტელევიზიებს გახსოვთ, არბევდნენ და ასე შემდეგ. ეს იყო ფაშისტური რეჟიმი, მანამდე ზუსტად ესე იყო, მე სარეკლამო მქონდა და ვიღებდი როგორც რეჟისორი სარეკლამო რგოლებს, რამოდენიმე ქვეყანაში გრან-პრიც მაქვს აღებული, საქართველოსშიც ეპიკაზე მაქვს გრან-პრი აღებული, რამოდენიმე ქართულ ფესტივალში ერთადერთი ქართველი ვარ, ვინ შევიდა ეპიკა ბუქში დიზაინით, და ამ დროს დიზაინერი არა ვარ, 2000 წლის კატალოგში შევედი როგორც ქართული არყის ბოთლის დიზაინის შემქმნელი. მაშინ მე და თამრი კოპოცხიშვილს ჰქონდა საერთო სტუდია, ჯემე უგლეს, ბაზა პოცხიშვილს, ისინი მუსიკალურ კლიპებს იღებდნენ, მე სარეკლამო რგოლებს, მუშაობდით სხვადასხვის დიზაინებზე და ბევრ რამეზე. და ესე მოხდა, რომ იმ ეპიკის ფესტივალის დამფუძნებელი იყო აქ ჩამოსული, ეს ჩემი ბოთლი რო დაინახა, არ ვიცი რომ გადარია, ბოთლზე ეხა და მიშენია. ანუ სუ იყო, რომ რაღაცა ბოთლი უნდა მოგვეგონებინა, ნუ იყო დაგვეთა, არაკი ლუქსი იყო სამგორის ესეთი. მე ყოველთვის ფიქრობ არაორდინალურად, რომ აი ეს ლამაზია, თუ ფიქრობ კიდე სხვა დატვირთვა შეიძლება ჰქონდეს და უბრალოდ გამახსენდა, რომ ბოთლებს ესვრიან კავბოები და ვარჯიშობდნენ. ის პერიოდი იყო, რომ აქ ერთმანეს ესროდნენ და ბოთს დავახატე, პირდაპირ მიშენია რა, რომ რეალობაში წადე და თუ ვარჯიში გინდა, ბოთს ესროდნენ და არა ადამიანს და არა ცხოველს და არა ნადირობას და ასე შემდეგ. ხო და ეს თვითონ იდეა გახდა ამ კაცისთვის, არ ვიცი, აი რომ ჩაიხუდა ბოთლი, წაიღო და ჩაიტანა საფრანგეთში და შეიტანა კატალოგში და ასე შემდეგ. ნუ რომ მოვიდა სააკაშვილი, მან გააუქმა სარეკლამოები, ანუ გააუქმა, რას ქვია, აიყვანა სარკე და რამოდენიმე კომპანია გააერთიანა და მთელი სარეკლამო, რაც კი სივცე იყო, გადასცა იმას. ყველაფერი მიცა, ნუ მონოპოლია მიცა, რაც ნუ მაგ მთავრობას უკვე ეტყობოდა, რომ მონოპოლიზირებას ახსენდნენ და რაღაცა ძალაუფლების ჩაგდების მიზნით უნდა ყოლოდათ პარტნიორები, ყველა მიმართულები და ასე შემდეგ. გახსოვთ, მილიონებს ხარჯავდნენ იმ ჯარის, პოლიციის თუ რაღაცა კლიპებში და მიშა მაგარიაში და ასე შემდეგ. ეს იყო პირდაპირ იდეოლოგიური მიმართულება, ისი წინააღმდეგიც მე ვიყავი, ფაშიზმის წინააღმდეგი ვარ, იმ ფაშიზმიდან დაწყებული და დღევანდელი ფაშიზმით დამთავრებული, იმიტომ რომ დღესაც თუ ფაშიზმი წამოყოფს თავს, გადაუდგები. ამის გამო იყო მე, რა ვიცი, სახელმწიფო გადამემტერა, ჩემი ორი სტატია დაიბეჭდა ლიტერატურულ საქართველოში, ეს იყო საითმიდის საქართველო, როცა ციხეებში ესროლეს უდანაშაულო ხალხს, და მეორე სტატია იყო, ასე იწყებოდა ფაშიზმი, ეს ეხებოდა ჟვანიას გარდაცვალების, ანუ მკვლელობის, მეთვლი რომ იქ მკვლელობა მოხდა, მკვლელობის შემდეგ როგორ ჩაიგდეს ძალაუფლება და წავიდა ფაშისტური განვით
სხვათაშორის ძვანიას დროს პოლიცია იქცეოდა სხვანაირად. მოქალაქეებს უჩერებდნენ, სახლში მიყავდათ, ბორბლებს უბერავდნენ და ასე. ჯვანიას გარდაცვალების მერე ზუსტად იგივე, რასაც აკეთებდა შევარდნაძე, დაიწყეს ნარკოტიკების ჩადება, არასასურველი პიროვნებების დაკავება და ასე შემდეგ. ეს ზუსტად ავსახერო, ამეთი მეთქი ჯვანიას გარდაცვალების შემდეგ საქართველოში დემოკრატია დასრულდა, ესე სრულდებოდა. თუმცა იქ ვილაპარაკა მე როგორ გარიგდნენ შევარდნაძე და მიხეილ სააკაშვილი, გვარდების რევოლუცია ბევრს ეგონა, რომ ეს იყო შევარდნაძის გადაგდება და ეს არ ყოფილა შევარდნაძის გადაგდება, ეს იყო დადგმა სპექტაკლი, რომელშიც მონაწილეობდნენ სუბიექტები. მე ვიყავი იქ მაშინ, მაგდროს მუშაობდი სარეკლამოში, ორივე ჯგუფს უკეთებდი რეკლამას, ჯვანიას მხარესაც და საერთოდ ნაციონალური სახელი ჩემი მიცემულია, რაზეც ბოდიშს სუხტი პირდაპირ მთელ ერს, იმიტომ რომ შვანია როცა გამოგზავნა, ჩუბინიშვილი ყავდა ეგეთი მარჯვენა ხელი სარეკლამო იდეოლოგიაში, ზურაბი გოავას მე და ამრიკო ფოცხილშვილს შეხვდა, ეს მაშინ მანქანების რაღაცის ქონდა თამად თავის მაღაზია და იქ დაგვიბარეს და მივედით და იყო ზუსტად როგორ წავიყვანო ჩვენი სარეკლამო კომპანია და მაშინ პირდაპირ ჟვანიას და შევარდნაძის საპირისპირო მოძრაობა იყო, ზვიად გამსახურდიას მხარდამჭერები და პირდაპირ უთხარი, რომ მეთქი ვინ გებძვით თქვენ, ანუ მათ ჰქონდათ სურვილი, რომ შევარდნაძისგან ახალიფთა გამოყოფილიყო. Ну, ეს რა თქმა უნდა, SMG იყო ორივე მოქალაქე და კავშირი, უბრალოდ ახალგაზრდაფთა იყო ვიდო ჟვანიას მხარდამჭერები და ძველი ფთა იყო ნიკოლეგიშვილი, შევარდნაძე და ეს ძველი თაობა. რა თქმა უნდა, ეს უფარსი იყო. დღეს ჩვენ ხვდებით, რომ იქ შიდა კონფლიქტების გამო ვითომ ეს გაიყო, მაგრამ რეალურად ეს შევარდნაძის დადგმული სპექტაკლი იყო ყველაფერი. მაშინ უბრალოდ მე როგორც არ დავფიქრდი და ვის რას ვაძლევდი იმაზე არ ვიფიქრე და ვთქვი, რომ ოთხარი კარგი იქნება მეთქი თქვენ თუ დაირქვეთ ნაციონალურ მოძრაობის სახელს, ნაციონალური სახელით დაუპირისპირდებით შევარდნაძის ფლანგს და მაშინ თქვენ შეგექმნებათ ის, ვინც ორივეს თქვენი მტერია, ის ნაწილი მაინც გადმოვა თქვენ მხარეს. ეს რა თქმა უნდა იყო ძალიან მაგარი იდეა, როგორც იდეა, მაგრამ ამანდიდო გარანტიები, რომ მხოლოდ სახელი იქნებოდა ნაციონალური და არა მოძრაობა, იქნებოდა დემოკრატიული წყობა ქვეყნის და პირდაპირ უთხარი იყო მეთქი იქ შეცდომა, რომ ზუსტად ზვიადმა ნაციონალურად წაიყვანა საკითხი რუსებს, აზერბაიჯანელებს დაუპირისპირდა პატარა კოთ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, პატარა ეთნო ჯგუფებს და მე ვთქარი, ეს არის გამორიცხვა. ეს თუ იქნება, მაშინ ნუ იგივე ფორმაა და მხოლოდ სახელი, იმიტომ რომ ამის ქვეშ აწარმოოთ ის, რომ დემოკრატია მივიდეს სწორ გზაზე. დღესდღეობით მე ვთქვი, რომ დემოკრატიული გზა მან ჩაინგრა, ეხა რა მხელა მცდელობებია, მაგრამ იმ გზაზე აი პირველად როგორც დაიწყო დემოკრატიული სვლა, ეს ძალიან რთული იქნება ისე იმ წერტილზე რომ დაუბრუნდეთ და ნაციონალური საერთოდ წაიშალა, იმიტომ რომ შეაზიზღეს ნაციონალური იმდენად ცუდი ფორმით დაანახვეს საზოგადოებას და მე ვთვლი, რომ ეხა პირიქით უნდა მოხდეს ნაციონალურის ამოწევა ისევ პატრიოტიზმის დანერგვა ახალგაზრდებში და არა ეს კოსმოპოლიტური შეხედულება, იმიტომ რომ ჩვენ პატარა ერი ვართ, ჩვენ ისე გავქრებით საერთო სივრცეში, რომ ჩინელებთან და სხვა ერებთან შედარებით თქვენ წარმოგიდგენიათ ჩვენ რა ვართ. პატარა ერი, აზრით, აი რეჟისორის და პრეზიდენტის ან მთავრობის მმართველის როლები ერთმანეთს გააქვს? საერთოდ რეჟისორი არის ორგანიზატორი.
ეს თქვენ არ დაგავიწყდეთ რომ კინო არის ინდუსტრია, ეს არ არის მხატვარი რომელიც დაждდება თილოსთან და მარტო შექმნის არც პოეტი რომელიც მარტო მაგითო თქვი რომ ეს არის ხელოვნების სინთეზი, ეს არის მუსიკა, მხატვრობა, პოეზია თუ პროზა, არა, მნიშვნელობა და ასე შემდეგ. რეჟისორი ამ შემთხვევაში არის ქარხნის დირექტორი, რომელიც ამუშავებს სხვადასხვა დარგის. ხალხს რომ შექმნას ერთი პროდუქტი, ვიღაცას თუ მანქანას აწყობს, ვიღაცას ფაგრიჟკას აკეთებინებს, ვიღაცას მოტორს, ვიღაცას კარებს, ვიღაცას საკარემინოს. ანუ ეს არის ადამიანი, რომელიც რეალურად ორგანიზატორია. გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა, აქ თავის ხედვა და შემოქმედია. ანუ არ არის ადვილი პროფესია, როგორც ბევრს გონია, რომ ყველა რეჟისორია, ვინც რეჟისორს ამთავრებს. მე მგონი 5000-მდე რეჟისორი ყავს საქართველოს. ეს წარმოუდგენელია, დიდ ქვეყნებს არ აყავს. იმიტომ რომ რეჟისურა ეს არ არის მხოლოდ ტექნიკური გამართვა, თუმცა ჩვენ თუ გადავეწყობით ახლა ამერიკულ კინოზე, იქ პროდიუსერი ქმნის კინოს. იქ რეჟისორსაც პროდიუსერი ქირაობს, ანუ იდეას იღებს პროდიუსერი და ხორჩეს ხმას იწყებს უკვე შემსრულებლებით, ანუ. ჩვენთან სხვანაირად არის, პროდიუსერის როლი არის მეხუთე ხარისხოვანი და რეჟისორია რატო მოგაც წარმოდგენილი, რომ ყველაფერს რეჟისორი აკეთებს. ზუსტად იმიტომ არ ვითარდება ქართული კინო, რომ ჩვენ აბსოლუტურად არ გაგვაჩნია საპროდიუსერო სკოლა. ჩვენ არ აკვავს ადამიანები, ვინ ჩოულობს კინოსთვის ფულს, ვინც იდეას იღებს და იდეის გარშემო აგეთებს მობილიზებას, ნიჭიერი ხალხის და პლუს ფინანსების. დღეს რეჟისორს უხდება თავისი ვთქვათ იდეა წაიღოს და ფულზეც თვითონ ირბინოს, ხალხის თვითონ შეკრას და იქირაოს და რთულ სამუშაოში უწევს. რა თქმა უნდა, დღეს რეჟისორი, ქართული რეჟისორი არის პროდიუსერის, რეჟისორის და ქარხნის დირექტორის და შეიძლება ითქვას პრეზიდენტის. ბატონო გიორგი, როგორია თქვენი სამომავლო გეგმები? ჩემი სამომავლო გეგმები არის, მე ვემსახურო ჩემ ქვეყანას, როგორც იმ თავიდან ვემსახურებოდი. მე მქონდა შესაძლებლობა გრინ კარტაც მქონდა და უარი თქვი ამერიკის მოქალაქეობაზე. მე ვარ პატრიოტი ადამიანი, ვიცი რომ ჩემი ქვეყნის სახელის გატანა არ არის ცოტა, რომ მე ხა ამერიკაში გადამეღო კინოები და იქ მესახელებინა ჩემი ერი. მაგრამ ეს მაინც იქნებოდა ჩემი პირდაპირი ამბიცია, რომ აი ამას მე ვაკეთებ, მე ვარ ვიღაცა, რომელიც ჩემერს ესე. მე ვარ ადამიანი, რომელიცაც ვარ ამაკ ამბიცია, რომ მე რაღაცას წარმოვადგენ. მე ვარ ჩემი ერის შვილი. თუ რამე ნიჭი მაქვს, რამე ხასიათი მაქვს, რა ენაზეც ვლაპარაკობ, ეს არის ჩემი ერის დამსახურება. ეს არის იმ ადამიანების, ვინც მე გამზარდა, ეს არის რეზო ლაღიძე, ბიძინა კვერნაძე, ჩემი ბაბუის მხარე, ეს არის ინოლა გურგულია, მამიდა ჩემი, ეს არის პოეტების, მწერლების, მომღერლების, წინაპრების, ტერენტი გრანელების, ვიღაცებს, ჩემი ნათესავებს. ეს ყველაფერი არის ძალიან დიდი სინთეზი, ნაკრები ხალხის, რომელსაც მე ვიცნობდი და ბავშვობიდან ეზე გაოცებული თვალებით უყურებდი, როგორ მღეროდნენ, როგორ შაყიროდნენ, როგორ სუფრასთან როგორ იქცეოდნენ, როგორ აწყობდნენ შოუებს. მაშინ არ იყო ეს ტელევიზიით შოუები და ხდებოდა ოჯახებში. ეს იყო სასწაული პერიოდი, ეპოქა, როცა სასწაული ხალხი ცხოვრობდა თბილისში. ნიჭით ახსავს ეს, სიკეთით ახსავს და ერთმანეთს სიყვარულით ახსავს. რასაც კარგავს ეს ქალაქი და ეს არის ჩემთვის ძალიან მტკივნეული. მე ხა ამ პერიოდში ვარ დაკავებული გადავარჩინო ქართული ფილმი, რომელიც ათწლეულების მანძილზე დაიგლიჯა, გაიყიდა, ვიღაცების კერძო ინტერესებს გადაყვა, კინოთეატრები გაეჩუქათ ხალხს და ასევე დაიკარგა და გაიყიდა ტერიტორიები, შენობები, ტექნიკა, კოსტიუმები, არსენალი არავების. აბსოლუტურად განადგურდა ის, რაც ათწლეულობით კეთდებოდა.
იმისთვის, რომ ქართული ფილმი შემდგარიყო და მსოფლიო ბაზარზე გასულიყო იმ სახით, რითიც ვიყავით წარმოდგენილი. არ არსებობდა დიდი ფესტივალი ჩვენ, სერიოზული პრიზი არ აგვეღო. ყოველ შემთხვევაში ქართულ კინოს უწევდნენ ყველგან ანგარის. ეს სპეციალურად დაიქსაქსა, გახდა კერძო სტუდიები, კერძო ინტერესებში გადავიდა ეს ყველაფერი. და ეხლაც ესეა რა, ეს ხო ამერიკაში ესეა პატარ-პატარა სტუდიები, ამერიკაში ეგრეა პატარ-პატარა სტუდიები, მაგრამ ამერიკას აქვს მონსტრის სტუდიები, უნივერსალი, გლობუსები, ათასნაირი, ფოქსები და ასე შემდეგ. მთელი საქართველოს ხელა, არა მარტო ქართული ფილმის. ამიტომ ესენი რასაც ლაპარაკობენ, რა თქმა უნდა, ეგ არსებობს პატარა სტუდიების, რომელიც ინტერნეიშნალ რაღაცეები, ვიღაცეებს სახელებს ირქმევენ, რომელიც ფოქსთან, ვიღაცა დიდ სტუდიებთან ერთად ქმნიან პროდუქციას. თუ არ იარსებებს დიდი სტუდია, პატარა სტუდიებსაც გაუჭირდებათ მოღვაწეობა, იმიტომ რომ თუ არ შეიქმნა, რასაც მე თავში ვთქვი, საპროდუსერო სერიოზული კოლექტივი, სკოლიდან დაწყებული უკვე კოლექტივი, რომელიც კინოსთვის ფულს მოიტანს და კინოში ფულს ჩადებს, რომელიც ასევე კინოს ფულს მოაგებინებს და ისევ ჩაბრუნდება ინვესტიციები, ინვესტორს ფული დაუბრუნდება მოგებით და კინოში ფული ჩაიდება. ეს თუ არ შედგა, კინო საქართველოში დაღუპულია. თქვენ ხედავთ ჩვენ ეხა, მე შემილია მარტო წავიდე ფული ვიშოვო, ერთი კინო გადავიღო და ერთი კინოთი რაღაც ფესტივალებიდან ჩამოვიდანო თქვა სახელი, მაგრამ მე ვიც არწმუნებული ვარ, რომ ვერ ჩამოვიდან კინოსთვის ფულს. ანუ ხო ხვდებით, ჩემი კინოსთვის ჩამოვიდან, მაგრამ ქართული კინოსთვის პროდუსერებს ვერ ვიშოვი და ვერ ჩავადევინე. აი ეს ინდივიდუალიზმი არის ზუსტად დამღუპველი ქართული კინოსი, იმ დიდი სახელის, რომელიც ჩვენ წინაპრებს მოქონდათ. ეხა მე ასე ვთქვათ, დავინიშნე ბორდში, ანუ გამევალა ამ ბორდის შექმნა და მე მგონი უკვე ბოლოსკენ გავდივართ, უკვე იქ რაღაცა დეტალებია დარჩენილი. რამოდენიმე დღის ამ კვირის ბოლოს ჩამოყალიბდება ფონდი ქართული ფილმის, რომლის ქვემოთაც დადგება უკვე ქართული ფილმი, აი ეს შვიდკაციანი ბორდი იქნება, რომელიც აუცილებლად გააკონტროლებს იმ დარჩენილ ქონებას, რომელიც ძალიან მცირეა უკვე ქართული ფილმისთვის, რომელიც ასევე უნდათ რომ დაეტაცებინათ და გაენიავებინათ. აუცილებლად ეს ფული მოხმარდება ქართულ კინოს და ყოველი კაპიკი, რომელიც ჩაბრუნდება ქართულ ფილმში, აუცილებლად 10 კაპიკით დაბრუნდება ფონდში და ეს იქნება გარანტი იმის, რომ ქართული კინო იარსებებს. ეს იქნება, რა თქმა უნდა, პატარა სტუდიებთანაც თანამშრომლობა და ეს იქნება აი ერთი ბირთვის მაინც შექმნა იმისთვის, რომ ჩვენი ლანდშაფტი, რაც არის მეთვლი, რომ საქართველოს ლანდშაფტი არის პირდაპირ დეკორაცია და პირდაპირ კინოებისთვის ალპიური ზონიდან, უდაბნოდან, ზღვიდან დამთავრებული პირდაპირ პავილიონი, რომელიც შეიძლება ძალიან სასარგებლოდ გამოიყენოს საქართველომ, თუ შექმნის რეალურ ბაზის და ეყოლება რეალური პროფესიონალები, რომელიც კინოს მოემსახურება. გიზურებ წარმატებებს. გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. მადლობა თქვენ. ჩვენ კი ვამშვიდობებით აყვარებულებს, მომავალ შეხვედრამდე.